დრო მოვიდა თავისი რაშით, ქვეყნად მაგარი მასზე ვინ არის? ჩქარა მითხარით, არ დამიმალოთ, სად არის ჩვენი იუბილარი? აი ჩვენი იუბილარი. ო, იუბილარო მოგესალმებით, იუბილეა რადგან დღეს შენი დაბადების დღეს გულით გილოცავთ. რაინდი ზორო და ზოროს ცხენი. ცხენი. მადლობა. გუშტები? მოგწონს ბაბუ? ბაბუ, მამა მალე მოვა. მალე მოვა, ბაბუ, მალე, მალე. მობრძანდით, მობრძანდით. ახლავე, ახლავე. ოპა! მოგესალმებით კეთილო ხალხო და უნიკალურ შოუს პირდებით ზორო და ზოროს ცხენი მოსულ ვართ. დროა გავიცნოთ ჩვენ ერთმანეთი. ოპა! ნათია იუბილარის დედიკო. ზორო. ნათია იუბილარის ბიცოლა. ზორო. ქეთუსია, იუბილარის მეზობელი. ვანიკო. ქეთუსიას ქმარი. ზორო. აბა, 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 დროა დავიწყოთ ჩვენი შოუ. ესე იგი, ბავშვებო. თქვენ იცით რა შეუძლია ზოროს ცხენს? შეუძლია გადაკოტრიალდეს. გინდათ გადაკოტრიალდეს? მოიცა, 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 რამე უფრო რთული არ შეუძლია? კი, შეუძლია ჭიხვინოს. ჭიხვინი ყველა ცხენს შეუძლია. კარგი, მაშინ შეუძლია იმღეროს. სიმღერა არ მინდა. ლექსს იტყვის. ლექსს შენც ამბობ. კარგი, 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 ძმაო, მაშინ, აჰა, გეტყვით. ზოროს ცხენს შეუძლია გამოიცნოს ოჯახში სად რა გაქვთ. ეგ როგორ? გენიალური ცხენი, ეს არის ნათელმხილველი ცხენი. აბა ზოროს ცხენო. გამოიცანი სად არის ჩემი საწოლი. აჰა, უმარტივესი, უმარტივესი ცხენი. მიბრძანდით. ცხენი ეძებს, ცხენი ეძებს, ცხენი ყოველთვის პოულობს ზოროს ცხენი ნათელმხილველია. აბა, აბა და აი ისიც. ე, მოიცა, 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 ადვილია ეს. მოდი რამე ვიკითხო. მიდი, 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 მიდი. აბა ზოროს ცხენო, გვითხარი, სად ინახავს ჩემი მეუღლე სასმელს? ოჰ, გართულა, გართულა. არა? გავართულეთ. კარგით. ცხენი? აბა, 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 დავიძაბეთ, დავიძაბეთ, დავიძაბეთ. ცხენი ეძებს სასმელს, ცხენი ეძებს სასმელს, ცხენი ეძებს სასმელს და სასმელიც თქვენს წინაშეა. არავინ არ შემთხვევაში. ყველა ოჯახში სასმელს აქ ინახავენ. მოდი კიდევ უფრო გავართულოთ რა. მიდი, მიდი, მიდი შენ. არ არის პრობლემა. გავართულოთ. ზოროს ცხენო. აბა გამოიცანი. რა მაჩუქა მამიკომ 4 წლის რო გახვდა. თხოვნა რამეტანი სასაცილოა, მაგრამ ზოროს ცხენი გამოიცნობს. ცხენი? აქ ჩემსკენ დაიძრა. ნათი, ნათი. ჩემსკენ დაიძრა, გამცდა, ცხენი გამცდა. აბა დავიძაბეთ, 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 დავიძაბეთ და ისიც! ბრავო! მოიცა. აი ეს როგორ გამოიცნო? ზოროს ცხენი ნათელმხილველი. აი მე დავიშოკე რა. აბა, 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 როგორ მოგეწონათ შოუ? ხომ მოგეწონათ? ძალიან კარგი, მაშინ ეხლა ყველამ ერთად ვიცეკოთ და მერე ჩვენ მოიცა, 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 ე, ერთი წუთი რა, ერთი წუთი, ერთი წუთი. რა უნდა წახვიდე ძმაო? ჩემ ოჯახში ხარ, ღვინოს დალევ და ისე წახვალ გაბუნიების საგვარეულო ყანწით. ისა, იცით, ცხენით ვარ და ვერ დავლევ. არ მაინტერესებს, ბიჭო. სასმელი უნდა შესვა. ისა, დიდი ბოდიში, ჩემი ძმაო. ღვიძლზე მოქვს პრობლემები რა, წამლებს სვამ და ძალიან გთხოვ რა. ვერ დავლევ. კარგი. მაშინ ზოროს ცხენმა დალევს. ცხენი როგორ დალევს? ნიღაბზე პირი ხო არა აქვს რა. აი ეს ცხენი მოიხსნას და დალიოს. ესა, არა, არა, გეტყვი ეხლა რა ხდება რა, უკაცრავად კონტრაქტის მიხედვით არ შეუძლია ნიღაბის მოხსნა და დამიჯერეთ. კონტრაქტი, შმონტრაქტი არ მაინტერესებს რა, არ დალევს, თავზე დავისხ. აი ნათი გეხვეწები. ნიკა ხერიჭირიმე რა. ნუ ჩაერევი, გეხვეწები რა. ჩემ ოჯახში ვარ, მე ვარ თამადა. ეხლა ამას შესვავს და მე მერე წავიდე პატივი დაჯექი. უკაცრავად, უკაცრავად, უკაცრავად დიდი ბოდიში. ვინ გამოგვიძახა ჩვენ თუ შეიძლება რომ ვიცოდე? მე? იცით რა არის? მოდი თქვენ გააგრძელეთ, გააგრძელეთ. რაღაც საქმე მაქვს. ნუ ერევი რა, ჩემ შენი ჭირი. ერთი წუთი, ვანიკო, ხელი ვანიკო. აი, აქ რომ მომიწერეთ ხელი, რომ ჩვენ მართლაც დავფიქსირდით მისამართზე. ძალიან დიდი ბოდიში, მე 17 გრაფაში. გადი გალო იქ, დავანებე.. მადლობა. უკაცრავად რა მოქახულობისთვის. არა უშავს, არა უშავს, იცით რა ეს ჩვენ ძალიან ხშირად გვიწევს ამ თვალ მშობლებთან შეხვედრა, ასე რომ ბიძაჩემო არანაირი პრობლემა არ არის, მოდი ახლა მე უღრმესი მადლობა. და ცხენს თქვენ უღრმესი მადლობა, კი, უღრმესი მადლობა. არ მაინტერესებს. დალევ და წავალ. ავავსე, დალევ. ნიკა უხერხულია. ჩემი ახალი წესი. აბა ტურისტული ფირმა. თქვენ რა მოგათხოვეთ? რატომ მოგათხოვე? იმიტომ რომ ფული მჭირდებოდა. რაში გჭირდებოდა ოთო რუბლი, რაში? თავს საჩუქარი. მადლობა მამა. შენ მოგევლებ, შენ არა რა. აი ეხლა 100% გაგასტარებ ძმაო იუ. აი ეხლა დაიწყო ამან რა. აი რა გამანებელი.